მისგან არაფერი არ გამოვა. აი ესენი მისმენდნენ დღე და ღამე და მათ ისწავლეს ის, რაც უნდა, რაც ცხოვრებაში გამოადგება. აი დათო არის ახალგაზრდა ბიჭი, სენაკელი კაცია. თავისით მოვიდა და არავისი დახმარება, ვთქვათ, არ დაჭირვებია და მას ვასწავლე, შუსტრია, მაგარია და ახლა მეგრელია, ხო? ახლა მოგიყვებით კახაზე. კახა არის რამდენი წლის კახა? 28 წლისა. ახლა წარმოიდგინეთ, მე მინდა ყველა ახალგაზრდას უთხრა, აი როგორ გითხრათ, აი როგორ ჩემს მათეს, ისე მინდა ყველა ახალგაზრდას უთხრა. აი განათლების მიღება. რამდენი წლის ხარ დათო? 20. 20 წლისაა, ხო? 20 წლის განმავლობაში უკვე ინგლისური იციან, უკვე რუსული იციან, უკვე კი არ სამსახურის ძებნა კი არ უჭირთ, თვითონ ვეძებთ ჩვენ ესეთ ახალგაზრდებს, ხო? აი ავიღოთ მაგალითად კახა. კახა არის ადამიანი 28 წლის და აი ღმერთი რო ადამიანს।